ეხლა ვარ მდანში. აი ნახეთ ეს სამოსახლო ნაკვეთი. აი სახლებს ხედავთ, აგერ გრდანის ტბის ხედია, ეს არის დიდი ტბა და ეს ტბა მოგეხსენებათ, რომ ეხლა იწმინდება თავიდან ბოლომდე და ანუ ახლებურად კეთდება და ძალიან მაგრა ეწყობა ეს ტერიტორიები. აი თუ გამოჩნდება აი ტბასთან ნახეთ, აქ რო ხელშენებლობა მიმდინარეობს, ანუ ძალიან მაგრა კეთდება აი ეს ტბის მიმდებარე ტერიტორიები. აქ ეს ხედავთ, რომ აი სულ ახალი სახლია აშენებული, აქაც მოსახლე არის, ანუ ჩვეულებრივად სახლია. 700 კვადრატია ნაკვეთი. აი ეს 50 მეტრი არ იქნება ეს გზა. დანარჩენი ჩვეულებრივ ასფალტი ზემოთ ბოლომდე კარგი ხედებით არის. და რა ფასი რაც შეეხება 70 დოლარია კვადრატული. დანარჩენი მერე დამირეკე და დავილაპარაკოთ. სამოსახლო კარგი ნაკვეთი 700 კვადრატული. მშვენიერი ადგილია, მდანია. კარგი ხედებით, კარგი ჰაერით. ყველანაირად მოწესრიგებული, ნუ კომუნიკაციაზე ლაპარაკი აღარ არის, რა თქმა უნდა, ყველაფერი, დენი, წყალი, გაზი თავისთავად, ინტერნეტი, ყველაფერი. ჰაერი შედარებით სუფთა, ვინაიდან აქ სიმყუდროვია, აქ მანქანები იმდენი არ მოძრაობენ და სიმწვანეც შედარებით მეტია. მოკლედ ესეთი კარგი ნაკვეთი.